Parlamentul, chartaut, magistratul, patronorati. Trei roguri, justiții, ministrul, magistratul, nu, calvatul, teatru, lucianma, esari, zalian, niștolovani, canonii, romeli, suliat, huaguarat, ucurept, da, regulireps, impirta, tres, romeltat, act, șezuduli, șezrelubis, conepirta, statusi. Când romeltat, mi, retes, canonii, roguri, apasept, cațe, uzalisme, asta, tu și eleba s-a zugodeba, sutra, trea principul, si ahlevzia sau bar. Tine madruba, bătut nu gura mero am să kitchevze sau brisașoale băguacușcă, sătgană cesare, smartat sumniș neolovanesi, ete sau câte să proiecti romeli, smet scremotzoris parlamentici câmi chilet, dar n-am dulă ce am izolat kitchevze, mes canoni, cu echebaram xolot, ce zgoduri, ce să zdrobis cone adamene, să arame titeul mukhalake, să vinaitan, is probleme bine, romeli tine așezit, ca varcișem pirebi, să n-am dulă ce titeul, ce ni s-a zgoduit, bis ceuri, să se ve problematul să kitchevze armuat. Cesare, zanian concretul canoni, aia Smidar Hazigausua, romelit zihep sa aram holot concretul valde bule bebs, pasuhiz geblobas, amtkisev standarde, anamed amkola pis ganhurcile bis, concretul garantie bsteb, stuiton, ahsule bis mecanisme bis ahit canoște, rad sa se vezi aliam tavaria, ahal, aliam agali standardis, monitoringis mecanisme, asa puzuleb, samave, canonis mehedit, asa li aliam nișnolova, nimitoro complexuri, hasiatie zaleva, amkola pis aliam tavaria aris, tavaria este fundamentul, asa piruelia, asa aris, asa medicina modelului, da, socialul model se gata slavi, ne-aida, și asa modul, și asa lobis, ca ne-aida, mi-a nebi, arvart, paciente bi, mi-am și tu, și când este bati tampil, pirși sau obrop, mi to rog, ahure, vor lixna, ba, max, rogor, fracții, stași, doamna, are spana, mi-ci da se vede, rogor, ce și nu pirta sa kit hebze. Am obișnuit cu Adamian, mi to ce-am tisesc, urive, mi martule, bi zalian, sa pasuh, izge, bolo, da, nici nu e lovan, iaris, a când am gamom din are, socialul model se catastrofare, si nu e lovan, nici ce-am pire, spiro, lixi, ci de ba, tu plebe, bistat, sa ce-am ci de ba, uplebe, bistat, sa da, sa hem se pun, da, he dau de trogor, uplebe, bis, cerir și dara, sa medicină, diagnozis, mi martule, bit. Zalian, nici nu e lovan, iaris, umesc, canon, iaris, le reușește să rulească să se rulească cu niște damiani. Și știm că pietăți am omat genel organizație, mis advocatii rebis ahal efectul mecanismul este mai specialuri mosarcele sahit la zalian de disi ahliari sam speroși. Asta e un lucru nelovanit, iar este sama trebuie garantie bila ce zgoduri să se rulească cu niște cale bisatu bavșe bismi martule biti de am canon și când s-a putut biti că vechi antasuis servise bismi să se rulească cu niște cale bisatu bavșe bismi martule biti de am canon și când s-a putut biti Benim serviseps, neba este reproducțiul, iar tolo bisus cu amim martulebit. Am uitat, mi-s foarte bule, bat schadie, ce unica sa zia rebeliariza, sa zrunavia. Asta e vezi, am nici nu lovan iarisul, nacin deba pasuh izgevelo bebi centraluri, da, adgulo briuitit martulo bebi smihetuit, a țaris este tip fundamentul ixa, imisisom arsebuli, camuțove, bihos, armate bit kadala huli, da, ca sa cu trebuit socialuri, serviseps, mi-s o deba și actiuri, hostuit martulo bebi, da, personaluri, asistenti, am și sa zdeblobas. N-am tulat izleva, da, gardam, ari s-a adia sau bari, gue, discriminații izgantat, s-a zis, ari s-a ne-au nici nu lua nici și am împire, mi-a zis, ma ciori sconi ruli, mi-a dat gebis principii și am o să, și am o rebaze, da, este a hlebi, mi-a picrop, rom, ari sunt nici nu lua nici, sunt adimitor, nu ce-mi dau izgot, fundamenturi, reforme, bi am imartule, bi am ișe s-a zreblo pas izleva, este canonia, zusta de s-a nici nu a sevi americii și erte, bulma s-a aer, ce-mi dau, Canonul, განსაკუთრებით არის გამოკვეთილი მუნიციპალიტეტების როლი, ანუ მთელი რიგი სერვისის მიწოდების კუთხით უნდა გაძლიერდეს სწორედ მუნიციპალიტეტი, რაც გამოიწვევს ეს რა პროცესის შემდგომ, რამდენად ამ მზად არიან მუნიციპალიტეტები, რომ თავი გაართვან ამ ამოცანას და რაც თავარია რამდენად საბოლოო ჯამში რა დაკმაყოფილიანად, იმიტომ რომ საუბარია. Ჩვენ ამის წარმატების მაგალითები უკვე გვაქვს, როდესაც ვქვათ სტანდარტები შეიმუშავა ცენტრალურმა ხელისუფლებამ და შემდეგ მუნიციპალიტეტები ჩაერთვნენ პროგრამების განხორციელებაში და ამისთვის გამოყოფ მაგალითად აუტიზმის მქონე სპექტრის მიმართულებით სარეაბილიტაციო პროგრამებს, რომლის სტანდარტები შემუშავდა სამინისტროში და შემდეგ უკვე თვითონ მმართველობებმა დაიწყეს სპეციალური განხორციელება. Pirul pragmani ho tbilisi smerie da shemdeg sva municipalitetebmat saiqes sakutar tavze da dges 10-ze met regionshi uqe es programa zalyan didi tsarmatebit khortsieldeba es ari magaliti zustad imisom stori koordinatsiis pirobebshi rogor unda gamoiqvetos tsentraluri da adgilobrivi khelisuflebebis roli imitom rom shezguduli shezlobis kone adamianeb servisis misats geba dar unda utsevdet shida migratsia ar unda utsevdet khalakidan gadaadgilebebi da titul khalak
ქალაქში უნდა იყოს ხელმისაწვდომი, თითოეულ რეგიონში უნდა იყოს მისაწვდომობა სერვისებზე და ეს არის ერთ-ერთი მთავარი პასუხისგებლობა ჩვენი, რაც ასევე გაეროს შემოპირთა კონვენციით გვაქვს ნაკისრი. ამისთვის არის ასევე მნიშვნელოვანი, რომ ეს კანონი ასრულებს იმ დისკუსიას, რაც ამ კონვენციის განხორციელებაზე პასუხისგებელი ეროვნული მექანიზმის შექმნას გულისხმობდა და კანონით 1 იანვრამდე უკვე მთავრობის ადმინისტრაციაში უნდა მოხდეს კომიტეტის ჩამოყალიბება, რომელიც კოორდინირებას გაუწევს შიშემოპირთა გაეროს კონვენციის განხორციელებას და აქ ჩართულები იქნებიან ასევე შიშემოპირთა წარმომადგენელი ორგანიზაციები და ეს არის მნიშვნელოვანი, რომ პრემიერის დონეზე, ანუ აღმასრულებელი ხელისუფლების პირველ პირთან იქნება მსგავსი საბჭო, იგივე კომიტეტი, რაც გაადვილებს კოორდინირებას და კოორდინირება არის ერთ-ერთი ყველაზე ეფექტური ინსტრუმენტი იმისთვის, რომ სწორად ხორციელდებოდეს პოლიტიკა, როგორც დაგეგმარების, ასევე განხორციელების ნაწილში. ნუ არ შემიძლია, რომ არ გაუსვა ხაზი, რა თქმა უნდა, იუსტიციის სამინისტროს და პირადად ქალბატონი წულუკიანის აქტიურ მუშაობას ამ მიმართულებით. ფლაგმანი იყო ზუსტად იუსტიციის სამინისტრო, ჩართული იყო აბსოლუტურად ყველა სახელისუფლებო უწყება, როგორც თვითმმართველობები, ასევე სამინისტროები და სხვადასხვა უწყებები, მათ შორის ვიყავით ჩართულები პირველივე დღიდან ჩვენს პარლამენტში, რასაკვირველია, მოხარული ვარ, რომ ეს ხანგრძლივი სამუშაო პროცესი, ასევე სადაც ძალიან დიდი მონაწილეობა მიიღეს როგორც საერთაშორისო, ასევე ადგილობრივმა სამოქალაქო ორგანიზაციებმა, დღეს უკვე მაცნეზე არის გამოქვეყნებული და ეს არის კონკრეტული შედეგი. მაგრამ ჩვენ ხადი ამითი განცხადებაში ეწერა, რომ ძალიან ბევრი და ძალიან ფართო ჩართულობით იყო ეს შემუშავებული. გარდა ამისა, თუ დარჩა რაიმე ჯგუფი, რომელიც ვერ მოიცვა, რომელიც არ იყო პროცესში ჩართული და თუ არსებობს ვინ რაიმე უკმაყოფილო პირთა წრეან ორგანიზაცია, ვინ პირველ რიგში ვიტყვი, რომ ჩართულობა მართლაც იყო ძალიან მაღალი. პარლამენტში თუნდაც გაიმართა 15 საკომიტეტო მოსმენა და თითოეულ კომიტეტზე იყო საკმაოდ მაღალი დასწრება. გარდა ამისა, გავიხსენებ ერთ კომიტეტს, როდესაც, რომელიც ჩვენ გავმართეთ მაშინ, როდესაც იყო საგანგებო მდგომარეობა და შიშემოპირებს არ შეეძლოთ მოსვლა პარლამენტის დარბაზში, ჩვენ ყველა სოციალური ქსელის მეშვეობით საკომუნიკაციო არხი გამოვიყენეთ, რომ ონლაინ რეჟიმში მოეწოდებინათ კითხვები და მოსაზრებები და იყო ესეთი შემთხვევები, როდესაც ხმოვანი მესიჯებსაც ვიღებდი და ხმოვან მესიჯებს ვაჟღერებდით საკომიტეტო დარბაზში, რომ არა მხოლოდ გაგვეხმოვანებინა ჩვენ თვითონ და წაგვეკითხა, არამედ მათი ხმა გაჟღერებულიყო დარბაზში და ეს ერთგვარი ამაღელვებელი იყო ჩვენთვის, ასაკვირველია. Ну, როგორც არის ხოლმე გარკვეული სხვადასხვა ჯგუფებიდან, ორგანიზაციებიდან იყო გარკვეული კრიტიკა, მაგრამ ასე ჩვენ ჯანსაღა დაგვიქოთ, რასაკვირველია, რაც თავარია, ჩართულობას აქვს თავის ინდიკატორი და ამის ინდიკატორი არის მოცემული რეკომენდაციების გაზიარების მაჩვენებელი, მთავარი ინდიკატორი ჩართულობისაც არის და ამ შემთხვევაში ესეც არის ძალიან მაღალი, იმიტომ რომ შემოსული რეკომენდაციების 85%-ის გაზიარება მოხდა საბოლოო რედაქციაში და ტექსტში. ეს არის ასევე მნიშვნელოვანი და ამ ჩართულობას ხელი შეუწყო ცხადია იუსტიციის სამინისტროში დაწყებულმა პროცესებმა, იმიტომ რომ მაშინაც თვითონ ქალბატონი თეატრულუკიანი ესწრებოდა იმ შეხვედრებს, სადაც ათეულობით ორგანიზაციებიც იყვნენ ასევე და მათაც შეეძლოთ საკუთარი მოსაზრებების გამოთქმა. ასე რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი და ამ პროცესითაც ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი სწორი მაგალითი დავდეთ და ამ სტანდარტის შენარჩუნება და კიდევ უფრო გაძლიერება იქნება ერთ-ერთი მთავარი ამოცანა ჩვენი მომავალში. დიდი მადლობა, ბატონო რატი, გილოცავთ, რომ ამ მოწვევის პარლამენტის მიწრულს ესეთი მნიშვნელოვანი კანონი მიიღეთ. დაგემშვიდობებით. დიდი მადლობა, მინდა გითხრათ ბატონო გურამეს და თქვენის ნებართვით ვისარგებლებ, ვიცით, ჩემს შემდეგ არის სტუმარი ბატონი გიორგი ხოჯავანიშვილი, ვისაც მინდა წარმატება უსურვო მოახლოებულ არჩევანში და მჯერა ისიც და ჩვენი სხვა მაჟორიტარი კანდიდატების დამაჯერებელ გამარჯვებას მოიპოვებენ მოახლოებულ არჩევნებში. დიდი მადლობა, ჩვენ გადმოვინაცვლეთ.